იცხოვრე ისე, როგორც არავის უცხოვრია. იცხოვრე შენი ცხოვრებით. გესალმებით, ეს თქვენი დროა პალიტრაზე. მე ჟურნალისტი ემა ტუხიაშვილი ვარ. დღეს გადავწყვეტეთ, რომ ვისაუბროთ ლარის კურსზე. მოგეხსენებათ, რომ ეს არის ერთ-ერთი აქტუალური თემა მას შემდეგ, რაც ბოლო ორი კვირის განმავლობაში დაახლოებით ლარი დოლართან მიმართებით ღირებულებით ნაწილში დაახლოებით 10 თეთრით გაუფასორდა ამას გულისხმობ ოფიციალურ გაცვლით კურსს, რაც შეეხება სავალუტო ჯიხურებსა და მაგალითად კომერციულ ბანკებში ასახულ გაცვლით კურსს. იქ გაცილებით უფრო ძვირად ივაჭრება 1 დოლარი ლართან მიმართებაში. აი ახლა რასაც ვუყურებთ ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში, დაახლოებით 2 ლარი და 80 თეთრი ღირს 1 დოლარის ღირებულება და რაც შეეხება ოფიციალურ გაცვლით კურსს, მოგეხსენებათ, რომ გუშინაც ლარი დოლართან მიმართებით გაუფასურდა მცირედით, მაგრამ გაუფასურება მაინც სახეზე იყო. 2 ლარი და 78 74 არის ლარის კურსი, ანუ დაახლოებით 2 ლარი და 79 თეთრია თავად ოფიციალური გაცვლითი კურსით. ხელისუფლება ამბობს, რომ არანაირი ობიექტური მიზეზები ეროვნული ვალუტის გაუფასურებისა არ არსებობს და ეს ყველაფერი რაღაცნაირად აჟიოტაჟითა და შესაბამისად ნეგატიური მოლოდინებით არის განპირობებული, მაშინ როდესაც ექსპერტების ნაწილი თანხმდება იმაზე, რომ ლარის გაუფასურების მიზეზები უნდა ვეძებოთ ხელისუფლების ბოლოდროინდელ გადაწყვეტილებებში. სწორედ ეს საკითხი გახდა ჩვენი ინტერესის საგანი დღევანდელი გადაცემისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რა თქმა უნდა, ინტერესით და მოდი ასე ვთქვათ, გარკვეული ასე ვთქვათ, შეშფოთებითაც ადევნებს თვალს სავალუტო ჯიხურების ტაბლოიდებს, იმიტომ რომ არიციან რა მიმართულებით შეიძლება შეიცვალოს გაცვლითი კურსი უახლოესი დღეების განმავლობაში. მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს, აღარაფერს ვამბობ კომპანიებზე, აქვთ მიმდინარე ვალდებულებები დოლარში, აქვთ შემოსავალი ლარში და შესაბამისად, როდესაც კურსის ასეთი ცვლილება გვაქვს სახეზე, მათი ხარჯები მნიშვნელოვნად იზრდება. და ვიდრე დავიწყებ საუბარს ჩვენი გადაცემის სტუმრებთან ერთად და მივიღებთ პასუხებს მთავარ შეკითხვაზე, რა ბედი ელის ლარს და როგორ უნდა ფარსავოს ოქროს, ასე ვთქვათ, ქცევის ოქროს წესები, ოქროს რჩევა ამ შემთხვევებისთვის, როგორ უნდა მოიქცეს თვითონი მოქალაქე, რომელსაც აქვს ვალდებულება დოლარში, არსებობს თუ არა ასეთი გამოსავალი შექმნილი ვითარებიდან, მანამდე მინდა გითხრათ და გაგაცნოთ განცხადება, რომელსაც ავრცელებს საერთაშორისო სავალუტო პალატა. და საერთაშორისო სავალუტო პალატა ამბობს, რომ ოფშორის შესახებ კანონის მიღება წარმოადგენს სახიფათო ცვლილებას საქართველოს საკანონმდებლო ლანდშაფტში, რაც მნიშვნელოვნად ზრდის იმის რისკს, რომ ქვეყანა გახდეს ფულის გათეთრების განსაკუთრებით სანქცირებული რუსი ოლიგარქების გამტარი და ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის პოტენციური პასუხი შეიძლება იყოს მკაცრი, მათ შორის სანქციები და ჯარიმები ქართული ფინანსური ინსტიტუტების მიმართ, რომლებიც აღიქმებიან უკანონო ფინანსური ნაკადების ხელშემწყობად. როგორც უკვე გითხარით, ამის შესახებ საერთაშორისო სავაჭრო პალატის განცხადებაშია აღნიშნული. და რატომ წავიკითხე ეს განცხადება? ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის პასუხი შესაძლებელია პირდაპირ და კიდევ უფრო მძიმედ აისახოს ქვეყანაში ლარის გაცვლით კურსზე. ახლა წარმოგიდგენთ ჩემი გადაცემის სტუმრებს: ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში ნიკა შენგელია, ეკონომიკის დოქტორი ირაკლი მაკალათია. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. 2:17:03 და 2:18:03 შემოგვიერთით გადაცემის სველობისას. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, თქვენი მოსაზრებების, თქვენი შეკითხვების მოსმენა. ასევე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის ნახვა ლაივ რეჟიმში შეგიძლიათ რადიო პარიტრის Facebook გვერდის საშუალებითაც და იქაც შეგიძლიათ გამოგგზავნოთ კომენტარების ველში თქვენი შეკითხვები და მოსაზრებები. ბატონიკა, თქვენგან დავიწყებ, შეგიძლიათ თუ არა ძირითადი მიზეზები დაასახელოთ, რის გამო უფასურდება ლარი ბოლო პერიოდში დოლართან მიმართებაში? მოგესალმებით, მიესალმები რადიო მსმენელებს.
საშუალებას და კარგად ცნობილია ის, რომ ვალუტის კურსის ცვლილებაზე რამოდენიმე სხვადასხვა ფაქტორებია, რაც შეეხება ფუნდამენტალურ ფაქტორებს, ის მიხედვით არაფერი არ ჭირდა ლარს ისეთი, რომ გაუფასულიყო, მაგრამ აქ ამოქმედა უკვე პოლიტიკური ფაქტორი და მოლოდინების ფაქტორი. გამომდინარე აქედან, ახლა რაც არ უნდა ვისაუბრო, ჩვენ ყველაზე ერთ-ერთი ძლიერი ფაქტორი იმისა არის საიწავა, ეს არის ფულადი გზანულების დინამიკის, დავაკვირდეთ ამ დინამიკას. მაგალითად, თუ დაუბრუნდება ეს პანდემიამ დროინდელ მოცემულობას, პანდემიამდე ჰქონდა რომ დაახლოებით 90-დან 130 მილიონამდე შემოდიოდა საქართველოში ემიგრანტებიდან ესეთი დოლარის შემოსვლა, სავლიანობა. პანდემიის დროს ოდნავ გაიზარდა 200 მილიონ ლარამდე. საშუალო თვეში და აი იმ აუბედითი ომის დაწყების თუ სპეციალური ოპერაციის დაწყების რაც რუსეთმა უკრაინასთან დაიწყო, მაგის შემდეგ უკვე მაქსიმალურად ეს 4-ჯერ, 5-ჯერ და 6 იყო მომენტები, 6-ჯერ რაც იყო, გარდა 500 მილიონსაც გადაცდა თვეში ჩარიცხვები. თუ ახლა ლარი აი ამ პოლიტიკურ ფონზე, ამ დაძაბულობის ფონზე და პლუს აი რაზომის და ხარისხის სანქციებს დააწესებენ და თუ დააწესებენ საერთოდ დასავლეთიდან, ამაზეა ყველაფერი დამოკიდებული. თუ ჩვენ დაუბრუნდებით ისე 200 მილიონამდე ჩამორიცხვებს, ეს უკვე ლარისთვის ძალიან დიდი ზეწოლა იქნება და მე პირდაპირ შემიძლია თქვა ნიშნული, რომ 2.95-მდეც მივა ამ შემთხვევაში ისა მისი კურსი. Ну сами сфармებში თავარია არ იყოს დაძაბულობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა გახა ტურისტული სეზონი მოდის, რა მოხდება თუ წავიდა ეს მოსახლეობიდან და მეან რუსოფობიული განწყობები და სხვადასხვა ფაქტორებია და ფაქტიურად ევროპიდან შემცირდა უკვე შემოსვლები და ანონსეს გაუქვდა ეს ჯავშნები და თუ ახლა ის რუსი ტურისტიც აღარ შემოვიდა და აქ რაღაც ისეთი ფონი იყო, მაშინ მე ფიქრობ, რომ აი ესეთი კურსი შენარჩუნდება საშუალოვადიო პერიოდში. ირაკლი, თქვენი მოსაზრებას მაინტერესებს, ეთანხმებით თუ არა ბატონიკას, რომ აი შესაძლებელია 2.95 სამლარამდეც კი ავიდეს 1 დოლარის ღირებულება, თუ ის მოლოდინები ახდა, რისი ანონსირებაც ფაქტობრივად ხდება, აი მე წავიკითხე საერთაშორისო სავაჭრო პალატის განცხადება, რომელიც ოფშორების კანონს ეხება და პირდაპირ არის ნათქვამი რომ ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის პოტენციური პასუხი შეიძლება იყოს მკაცრი, მათ შორის სანქციები და ჯარიმები ქართული ფინანსური ინსტიტუტების მიმართ. ანუ ეს ყველაფერი თუ სისრულეში მოვიდა, რა ელის ეროვნულ ვალუტას? პირველში მოგესალმებით და მადლობას გიხდით მოწვევისთვის, მივესალმეთ ჩვენს მსმენელებს. ну რაც შეეხება მოლოდინებისგან თავს შევიკავებ, უბრალოდ ვისაუბროთ შედეგებზე და მოსალოდნელ სცენარებზე. პირველი შედეგები რაც დადგა, ლარის ესეთი მყისიერი გაუფასურება და ორ ეტაპად შეგვიძლია გავყოთ. პირველი როცა იყო კანონის მიღება და შემდეგ უკვე ვეტოს დაძლევა, აი ამ ორ პერიოდს მთხოვსუდად ლარის გაუფასურება. ანუ მთლიან დამოკიდებული არის ლარის კურსი ამ პოლიტიკურ მოვლენებზე და პროცესებზე, რა პროცესებს ახლა მიმდინარეობს. სხვა შემთხვევაში სხვა მაკროეკონომიკური მაჩვენებლები, ჩვენ გადაცემაშიც ვისაუბრეთ ზუსტად ამ თემაზე, რომ ყველა მაჩვენებელი პოზიტიურად მიდიოდა, ნუ მაღალი განვითარების ეკონომიკის ქონი ქვეყანა არ გვაქვს რაღაც მკვეთრი, რა თქვა, ძვრები არ ქონა ეკონომიკაში, მაგრამ წინა პერიოდებთან შედარებით რომ ავიღოთ, ქონდა პოზიტიური მაჩვენებლები იგივე ეკონომიკურ ზრდაზე, თქვა, საგარეო ვაჭრობის მიმართულებით, ექსპორტის ზრდაზე, ინფლაცია ნულზე იყო, თითქმის ნულს გაუთანაბრდა და რა თქვა, კურსიც სტაბილური იყო, შესაბამისად ბიზნესს ქონდა პოზიტიური მოლოდინები, ქონდა და ამ მოლოდინებაც შექმნეს ის, რომ ვალუტის კურსი დაბალანსებული იყო და ეს ყველაფერი აირია მას შემდეგ, რაც თქვა, ეს პროცესები წავიდა ამ კანონთან მიმართებაში. და პირველივე შედეგი რაც იყო ზუსტად გამოიწვია ის, რომ პირველი იყო ის, რომ აქციების ფასის დაცემა გამოიწვია და აქციების ფასის დაცემას მომენტალურად მიიღო კიდევაც კურსის გაუფასურება. ეს ორ ეტაპად რაც გვაქვს მივიღეთ და ზუსტად იმაზე არის საუბარი, თო როგორ განვითარდება მომდენო მოვლენები, როგორ იქნება პოლიტიკური მდგომარეობა. ჩვენ იმ გადაცემაშიც ვისაუბრეთ, რომ პირველ გაუფასურებას როცა ვისაუბრეთ, რა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოლოდინები იქნება და მდგომარეობა ქვეყანაში, ის შეცვლის ლარის კურსს. ის რომ მეორედ ვეტო ასე ვთქვათ, იქნა დაძლეული, ამან გამოიწვია ასე ვთქვათ კიდე გაუფასურება და დამოკიდებული იქნება პროცესებზე, განსაკუთრებით ეს წელი საკეთრად მნიშვნელოვანი საარჩევნო წელია და ასე ვთქვათ აი ამ პერიოდში, გარდა იმისა, რომ ვთქვათ
ეს მიმდინარე მოვლენები გავლენას ახდენს, არჩევნებიც ახდენს გავლენას პოტენციურ ინვესტორებზე ან არსებულ ინვესტორებზე, რომლებიც აკვირდებიან ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებს. კი ბატონო, ბატონო, აი მოლოდინების თემა რომ ამოვწოროთ, ანუ უფასურდება ლარი, რა თქმა უნდა, ჩნდება ბიზნესი რაღაცა გაურკვეველ მდგომარეობაში, აღმოჩნდება ხოლმე და შესაბამისად ყოველთვის ცდილობს დაიზღვიოს მაქსიმალურად რისკები და შესაბამისად გაზარდოს მის მიერ წარმოებული პროდუქციისა თუ შეთავაზებული მომსახურების საფასური. ანუ ჩვენ ისევე როგორც თქვენ თქვით ლარის კურსის გაუფასურებასთან დაკავშირებით შეგვიძლია თუ არა ასეთივე სიმტკიცით გავაკეთოთ ფასების მნიშვნელოვანი ზრდის პროგნოზი უახლოეს საშუალოვადიან თუ უფრო შორეულ პერსპექტივაში. მოგახსენებთ, ეხლა რაც შეეხება ბიზნესს, კი კლასიკურად თქვენ ჩამოაყალიბეთ, რომ აწარმოებს და თვლის ხო წარმოება რამდენად გაუძვით და საქონელი, მაგრამ ძირითადად მარტივად შევხედოთ ჩვენადაც ახლა მომხმარებელი ქვეყანა და 80%-ამდე თუნდაც კვების პროდუქტები შემოგვაქვს. ნუ კარგი, ახლა რომ ცოტა ზაფხულის პერიოდია, ნაკლები იმპორტი მოდის, მაგრამ მიუხედავად ამისა, უკვე ის ბიზნესმენები, რომლებიც ჩართულია ამ იმპორტის რეჟიმში და შემოვაქვს პირველადი მომხმარების საქონელი, სოფლის მეურნეობის პროდუქცია, პროდუქტის ხილი და ვიცი ბოსტნეული, მათ უკვე დაზღვეული აქვს თავი იმ კუთხით, რომ დაუშვათ ყოველი კვირის დასაწყისში, რასაც კურსს ხედავენ ტაბლოზე, ოდნავ მაღალი კურსი დიზღვევენ და იმ ფასებით გაცემენ საწყობიდან თავიანთ პროდუქციას. შესაბამისად ზრდიან ხომ ფასებს? ხო, ახლა მე არ ვიტყვი იმას, რომ 10%-ით მოხდება დაუშვათ ფასების გაზრდა, მაგრამ მე ველოდები აი 15 ივნისიდან უკვე უფრო სწორად იქნება, სწორად იქნება გადაანგარიშებული ჩვენს მიერ რა დონეზე გაიზრდება ფასები უკვე თვის ბოლოსკენ, რა ფასები ხა ეველოდებით, აი რა სიზამენ, რა ზომის და ხარისხის სანქციები დაეწესებ და აქედან უკვე გამოჩნდება. ახლა ის მსოფლიო საავადმყოფო ფონდის მითითება ეროვნულ ბანკს, რომ ეს რეზერვები შესავსები აქვს, ეს მაშინვე იყო მითითება იმისი, რომ ფაქტურად უგზალავს ინტერვენციებს, მაგრამ ჩვენი ეროვნული მაგი როგორც ესი ემორჩილება, ამ შემთხვევაში ემორჩილება და საავადმყოფო ფონდის რეკომენდაციები ბრძანების დონეზე ყავ დააყვანილი. თუ არ გააკეთეს ინტერვენციას, ძალიან გაუჭირდება, მაშინ შეიძლება ნახტომისებური გაუფასურებაც ვიგზავნოთ, ამიტომ აქ ცოტა ოქროშუალეზე არიან გასასვლები და ინტერვენციები ალბათ დაჭირდება. მე ვფიქრობ, რომ სწორი პოლიტიკის და სწორი დაკვირვების შემთხვევაში ეს წელი იმისათვის, რომ ლარის კურსი დაუშვათ არ მივიდეს მართლაც სამიან ნიშნულამდე, არ გამოიწვიოს ინფლაციური პროცესები, ფასების და ალბათ ერთი დაახლოებით 400-500 მილიონამდე მოუწევს მაინც დახარჯვა. ჯერჯერობით ასეთი, ჯერჯერობით ასეთი. უკვე დახარჯული აქვს მენელი ყავს ხალხზე, მოგესალმებით, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. ეს მისურე? დიახ, ისმის. რა მაინტერესებს? ეხლა უყურეთ, ჯერ იყო და ფარტხალაძეზე დაიხარჯა ათეულობით მილიონი, ხო? ეხლა ნუ თუ ის პარტია, ვინც ეს შემოიტანა, ეს ინიციატივა, იმაზე მეც იღებს, რასაც ჩვენ პრაქტიკულად ვზარალობთ, იმიტომ რომ თავში თუ ჩალა არ გიდევს, არ ვერ უნდა მისდიან ეკონომისტი არა, ყავს პარტი, ხალხის ძალა, მოძალადეები არიან და პრაქტიკულად ეხლა ამდენ მილიონებს ვაგებს და ნახეთ მოპარული მილიონები ეხლა ქალბატონოებმა, რომ გადაავარნაჭილოთ საპენსიო ფონდში. რამდენი დაიძება პენსიონერებს, რომლებსაც ერთ ლარად გამილიონერებული ძარცვავენ, უკანასკნელ ლარამდე თავისი მაღაზიებით, ოფისებით და ასე შემდეგ. მორალი მაინტერესებს ჩვენი სახელმწიფოსი. როცა იცი რომ შენ ნახევარ 500 მილიონამდე შეიძლება დაგიჯდეს, ნით უმეტეს ტურისტულ რეჟიმში, რა ქვია, ლარის ხელოვნურად გამყარება. ამაზე საერთოდ არანაირი პასუხისგებლობა არ არსებობს. კი, მესმის შეიძლება ამერიკამ რაღაცა დაასანქციოს ევროპამ, მაგრამ იმ საწყალ ხალხს, ვისაც ის მილიონები ჰაერივით ჭირდება, იმიტომ რომ უკანასკნელ ლარამდე ყრიფავენ ჩვენი ჩარჩი ბიზნესმენები და პოლიტიკოსები. რა სად უნდა წავიდეს, რატო არ უნდა ეძლოთ იმას? და რას იღებენ იმდენს,
რომ ამხელა ზარალზე მიდიან. აი მითხარით, თუ შენ რაღაცას არიღებ 30 ვერცხლის სახით, როგორ შეიძლება სახელმწიფო ამხელა ზარალზე წაიყვანო? ეკონომიკის მინისტრი ხარ თუ ფინანსთა მინისტრი? ესე იგი თავში ამ ზეგიდიოს ან სუპერ კორუფციონერი ხარ, ხო? იცი რაზე მიდიხარ, არა? მადლობა, მადლობა მსმენელს. 2017-103-2018-103 ჩვენი ტელეფონის ნომრებია, შემოგვიერთით გადაცემის სწავლობისას. ლარის კურსი არის ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა. სულ 2-ოდე წუთი გრჩება, შეგიძლიათ გამოეხმაუროთ მსმენელს ამ შემთხვევაში, ანუ რატომ მიდის ასეთ ზარალზე სახელმწიფო? კიდევ ერთხელ მოვასწრებ მსმენელებს, რომ ეს ჩემი პროგნოზები, რომელიც სამსახურში დამართლება, არის გათვლილი ამ გადასახედიდან. ყველაზე ცუდად რომ განვითარდეს, ანუ დაიძაბოს, რაც თავში თქვა, ეს პოლიტიკური სიტუაცია, რომ დაიწყოს დაუშვათ რუსოფობიური მოძრაობები მოსახლეობაში, ის ასას დაც დაიწყო ახლა ახალგაზრდა მაღაზ წარწერები და ესე. აი ამ სიტუაციაში ველოდები მე ამ მონაცემებში მოხდება ყველაფერი და თუ ეს მართლა ასე მოხდა, ამის პროგნოზი ფაქტობრივად 98%-იანი გვაქვს. მაგრამ ვიმედოვნებ, თუ ასე არ წავა საქმე, იმიტომ ახლა თუ ემატება ის განცხადება, რაც ამერიკის ბიუჯეტის დებატ ხო გააკეთეს განცხადება უფშოლ კანონთან დაკავშირებით და ამერიკის ხაზინამ თუ მიიღო ასეთი მკაცრი გადაწყვეტილება და გადადგა ასეთი ხის წინაბიჯი, რომ დაასანქცირა საქართველოს ფინანსური ინსტიტუტები, რა შედეგები შეიძლება? ამ შემთხვევაში ის დაასანქცირებს ალბათ საბანკო სისტემის საშუალებით, მსოფლიო სავალუტო ფონდის მიდიდებით და სვიფტის ფაქტიურად მართავს ეგ ფინანსური სტრუქტურა და არ იქნება კარგი შედეგები. ის ახლა რაც დაუშვათ გააკეთეს განცხადება, სანამ დაიძლეოდა, იმიტომ რომ კონკრეტული სანქციები კონკრეტულ პირებზე დაედება, ხო? აქ ავტომატურად მოხდება საბანკო სანქციების გავრცელება, ანუ იმ პირების ანგარიშებზე და გადარიცხვები გართულდება, თვითონ ბიზნეს გაურთულდება. იმიტომ ჩვენ არ დაგვაჭრა საქართველოს მსოფლიო საფინანსო სისტემას, ქართული ბანკები მაქსიმუმ 3 ბანკითაა მიერთებული, ხო? Raiffeisen ევროში და 2 ამერიკული ბანკით. სხვა გადარჩები ყველა ამ ბანკების გავლის საშუალებით მიდის. საქონელზერი ცხავ, ახლობაზური ცხავ, თუ რა ხდება აი მთახე სვიფტის სისტემით. ახლა წარმოიდგინე ამის ფილტრაციაზე დაიწყებენ, რომ ეს ფული არ მოხდეს ვინმე სანქცირებული პიროვნების ანგაჟან მის მიერ დაფუძნებული კომპანიის, ეს დაგვიანებებია. ღმერთთან უკნას ახლა ის ბიზნესმენი, ხო არ ვიცით, ბიზნესმენები და მსხვილი ბიზნესმენები, ვინც დაუშვათ მთავრობის შემომწირველები არიან, ისიც იმათ ხო ბიზნესი აქვს, ხო მოსახლეობა ყიდულობს იმათ პროდუქციას, იმათი მომსახო, იმათიდან სანქცირება მოხდეს და ბიზნესები იმათაც გაუჭირდებათ საქმე და უნდა სხვადასხვა გზები იმასთან გააკეთონ, შემოუვალონ და გადარიცხონ. ეს ავტომატურ შეფერხებებს, ანუ ყველაფერი ამ ციფრებში, რაც მე ახლა მოგახსენე და ცოტა ყველა ერიდება ციფრის, თქოს მე არ ვერიდები მაგათ ციფრებზე და წარ გამყოფს ხო ზარტოებდო ასე. და ჩვენ ამ წუთში ასე ხედავთ, 15-ში გამოჩდება, ვინდა სანქცირდება როგორ აზომით, მერე კიდე რა სიზას, მერე ევროპა თუ გადმოაკოპირებს. შესაძლებელია კიდე იმის, ხო, აი ამის მიხედვით კი პროგნოზი შეიძლება ან უკეთესობისკენ შეიცვალოს, ან კიდე უფრო დამძიმდეს. სტაბილობისკენ წავიდეს უკეთესობისკენ, ან დამძიმდეს, ხო, მაგრამ მე უფრო ვფიქრობ ჯობია რომ ახლა უკეთესობისკენ არ ველოდე, მაგრამ სტაბილურობისკენ რამენაირად მივიდეს. ნუ ყველაფერი დამოკიდებულია მთავრობაზე, რა გადაწყვეტილებას მიიღებს, როგორ უპასუხებს ამ პარტნიორებს. ახლა ჩვენ მე ისიც ახლა გაკეთებული პროგნოზი რომ სავალუტო ზონები შეიფინებოდა, ბრიქსის ვალუტა იქნება, უკვე ჩინურმა საფინანსო კომპანიამ დაიწყო თავისი ციფრული ვალუტის ამოქმედება, რაც შესაბამისად მსოფლიო ბაზარზე დოლარს უტევს. მაგრამ ეს ყველაფერი ამუშავდება დაახლოებით 2-3 წლის შემდეგ. ანუ ასე ჩქარა არ იქნება. ანუ მაშინ უფრო ნაკლებად იქნება ეს სანქციები, ანუ გადაიწყოს სხვა სისტემაში მოხდება. კი ბატონო, კარგი. მოდი რეკლამა გამოვაცხადოთ. რეკლამის შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით ამ თემით. მოკლედ შეგვიძლია დავარქვათ თემას: რა ბედი ელი ცხოვრია. იცხოვრე შენი ცხოვრებით. თქვენი დრო პალიტრაზე დაბრუნდა ეთერში. მე ჟურნალისტი ემა ტუხიაშვილი ვარ. დღეს საუბრობთ ლარის კურსზე და თუ შესაძლებელია პროგნოზი, რომელიც ეროვნული ვალუტის გაუფასურებასთან ან სტაბილურობასთან დაკავშირებით კეთდება. სხვათაშორის ბიზნესი ერთხმად აღიარებს, რომ ლარის გასვლითი კურსი არის ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ბარომეტრი და ბუნებრივია კურსის ვარდნა ყოველთვის ნეგატიურად აისახება ბიზნესს
სუბიექტებსა და შესაბამისად ეკონომიკაზე, ამიტომ ბიზნეს ასოციაციები იმეც გამოთქვამენ, რომ იმ პერიოდში, როდესაც შესაძლებელია საქართველოში სავალუტო გადმორიცხვები, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები მიზეზდას გამო შემცირდეს, ეროვნული ბანკი მოკლედ იმოქმედებს მოწოდების სიმაღლეს და შეეცდება სავალუტო ინტერვენციებით ეს ცვლილებები, ლარის კურსის ცვლილებას გულისხმობ მინიმუმამდე შეამციროს. ნიკა შენგელია, ირაკლი მაკალათი არიან დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. 2017-139-2018-139 შემოგვიერთით გადაცემის მსვლელობისას. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრებების მოსმენა. ირაკლი, ეს ყველაფერი გასაგებია, ანუ ბიზნეს და ეკონომისტების ენაზე გასაგებია, რა იწვევს ლარის კურსის გაუფასურებას, რა უნდა გააკეთოს ეროვნულმა ბანკმა, რა შეუძლია გააკეთოს ხელისუფლებამ, მაგრამ რა ქნა საქართველოს თვითოლმა მოქალაქემ, აი მაგალითად მათ, მოდი დავყოთ კატეგორიებად, იმ ადამიანებმა, ვისაც აქვს ვალდებულება დოლარში, უცხოურ ვალუტაში, ხშირ შემთხვევაში ეს არის არ ვიცი საბანკო სესხი, ეს შეიძლება იყოს რაღაცა ბინის ქირა, ეს შეიძლება იყოს რაღაცა სხვა ტიპის ვალდებულება, რომელიც არის სწორედ დოლარში გამოხატული. არსებობს თუ არა ოქროს წესი ან რჩევა ეკონომისტებისგან, როგორ მოიხსნენ ეს ადამიანები, რომ რაღაცა ვალ აუვალი არ გახდეს მათი მდგომარეობა? ხო, ნუ მოსახლეობისთვის ცხადია, უარყოფითი დაისახება მსგავსი, ასე ვთქვათ, მოვლენები და გასაკუთრებით დაბალშემოსავლიანი ადამიანების, თუმცა ქვედაც ჩამოთვალეთ გარდა ამისა, ადამიანებს აქვთ მოთხოვნება, ვთქვათ, დაგროვების შედეგად ახალი ქონების შესაძენად, ანუ რეალურად რაღაც ქონებას როცა ყიდობენ არა ლარში, არამედ დოლარში. ხო, დოლარშია ეს რეალურად ფასდადებული, უბრალოდ ლარი აწერია ამ ფასდადებულ, ვთქვათ, პროდუქტს თუ აქტივს, ასე ყიდობენ. შესაბამისად, აქაც გართულდება პრობლემა ის, რომ მე ფასების გაზდა უარყოფითი დაისახება, მოკეთ ეს ყველაფერი ჯაჭვურად ერთმანეთს ებმის და ცხადე მოსახლეობაზე უარყოფითად მოქმედებს. და რეალურად მთავარი პრობლემა რაც არის და რაზეც ვსაუბრობთ ხოლმე ხშირად, ის არის, რომ ეკონომიკური თავისუფლება რეალურად არ აქვთ ადამიანებს და დაბალშემოსავლიანი ადამიანები არიან, არ აქვთ შესაბამისი ფინანსური უზრუნველყოფა და შესაბამისად ნებისმიერ ესეთი მცირე ზომის რყევები მათზე უარყოფითად მოქმედებს. როცა ვსაუბრობთ რაღაც 3%-იანი ინფლაცია და 3%-იანი ინფლაცია პირობითად ვსაუბრობთ 3%-იანი ინფლაცია უარყოფითად დაისახება ადამიანებზე, იმიტომ რომ დაბალშემოსავლიანები არიან, თუ მაღალშემოსავლიანები რო ვიყოთ, ესე მკვეთრად არიგძნობდი იმ 3%-იან ფასების დასს, იმიტომ რომ შენი კაპიტალი, შენი შემოსავლებით აქ ზატყოფნაში ხდები. აქაც ესეთი მდგომარეობა რო იყოს რეალურად ხო ქვეყანაში და ადამიანებს მაღალი კაპიტალიზაცია ჰქონდეთ და ჰქონდეთ ასე მაღალი შემოსავლები, აი ამ მდგომარეობას, ამ მიმდინარეობას შედარებით რბილად გადაიტანენ. ასაკვირე უარყოფითად დაისახება მაღალშემოსავლიანი ადამიანებისთვისაც ცხადია, მაგრამ დაბალშემოსავლიანი ადამიანების ეს ყველაზე მეტად ასე კიმნეულია და სწორედ აქეთკენ არის, რომ რეალურად არ ძგობს ქვეყანაში ეკონომიკური თავისუფლება და ეკონომიკური დამოუკიდებლობა, რომ ადამიანებს ჰქონდეთ ფინანსური შესაძლებლობები, რომ მსგავსი ასე ვთქვათ მოვლენებს დაუდგნენ, თუნდაც ნებისმიერ მაკროეკონომიკურ ჭრილში გადავიყვანოთ და პოლიტიკურ პროცესებზე არ გადავიყვანოთ, ეკონომიკური მიმართულებით, როდესაც ცდება ვთქვათ ეს ასე ვთქვათ მაჩვენებლები, ინფლაცია მაღალი გვაქვს, მომზადებული შეხვდეს ეს ადამიანები და ეს მკვეთრად მძაფრად არაისახოს მათ ჯიპს. ბატონიკა, თქვენც მინდა გკითხოთ რჩევა, თქვენ როდესაც გადაცემის პირველ ნაწილში გააკეთეთ პროგნოზი, რომ თუ მოვლენები ისე განვითარდა, როგორც ეს დაანონსებულია, თუ ქვეყანას ეტაპობრივად სხვადასხვა ტიპის შეზღუდვები დაუწეს და არ გამორიცხავთ, რომ ლარის კურსმა განაგრძოს გაუფასურება და სამ ლარიან ნიშნულსაც კი მივახლოთ. ეხლა ნებისმიერი ადამიანი, რომელიც თქვენ ახლა გისმენთ და აქვთ მაგალითად რაღაცა მიმდინარე ვალდებულებები, ყოველთვიური ვალდებულებები დოლარში, ხო, ბუნებრივად ფიქრობთ, მოდი დავიჭერთ ადარიქს, ეხლა 2.80 დაახლოებით ივაჭრება, ხო, ლარი დოლართან მიმართებაში, მაგალითად სავალუტო ჯიხურებში, გავიქცევი და სასწრაფოდ, თუ კი მაქვს რაღაცა თანხა ლარში, შევიძენ დოლარს, იმიტომ რომ ერთ თვეში შესაძლებელია დოლარი კიდევ უფრო გამიძვირდეს. აი თქვენი როგორც ფინანსისტის, როგორც ეკონომისტის შეფასებით, რამდენად სწორია ეს ქცევა და თუ კი ასეთი ადამიანები იქნებიან არაერთეულები, არამედ უფრო მეტნი, როგორ შეიძლება მათი ქცევა, მათი მყისიერი გადაწყვეტილება აისახოს სავალუტო ბაზარზე?
Ну, ехла, чуть-чуть квадесе, тренди, миссаром, дали гаупа, суренде, асе, по-своему, сахлял, баши, тату, мог тебе, и серо, элам, я гитхаус, им квираши, да, ушат, доллари, сарилат, теория, черевать, когда доллари, нахто, мисе, булат, газы, деба. А когда мам, чем мама ситуация, со улеп, это ули баги, боло, сом гаму, и там, я думаю, баг, вам, я уредил, само цимилой, да, урмус, да, вам, миллион, то, что, да, си, карида. Эзи мис машин маниш не белиаро, ехема адс и се ма издама инс паникури ситуация, хо? Там паникур ситуация, даже тут коммерциули банки битехен, а техен хоме, так аргату на ицо дезенуни банки смесур, там тавро, мам до первой саботажи, модис магадга, так аргати цену, арелу дебар, без нишани, а раз к имиса. Та специалу от муахтенен бумс, рогоц мохта первой нахтоми сеулиса, Звират иридиан, има сакра иридиан долар, сам ерете, чамуру не епат иридиан, это сулхте бода сабанко система, и амис гамки тхави, арави нарезду. Эс, перо, асетис, ситуация бит, огельтвис, моге були гамотис. Я патан, ну, мабу, официалу ратасис, шема саулем, шу, царият, кете, кацунити курсит, мире були могеба. Та схода шо, схода схо операция бит, мире були могеба. Угормоздат процент замечий, не стоит. А чехева, классикули, как я видел, все схина на регули процент, и без коля задавали мачуны, были коммерциули банки, все мачуны. Ажиотажи, тунахал, технику, анализ, михедрат, смог техлайт, тигури, сина. Дуэль, что коля сашало, квадратули, когда хрис, данали, а мухтари, с графиками. Антитвозат, он был, мы чем можем, не кусакатулаши. Это коля спекуляциули, каригебеби, рад смогта, пирвели, а иган схадебебешед. Шендек курсис гаупасу, и курси гаупасу дебода, ам политикури ганцхаде бизгамо, маграм курсис гаупасу деба зак, тависи зома, тависи чарчо. Ам чарчо ебидан, и о аму ваднили залият. Ай твиури мачуэне блиса шоло квадратули гадахи дедацки, а вот иткос кэганаши, агац азаули, ай оми да айцо да гаупасу да, чори ва айседи мачуэне блитиго гаупасу дебуи да иса. Ам то аг, цодавс коммерциули бангебиц. Схватчер, Ирекрет Квентхан, Макшек, Айхав Китхолов, экономический министр Кушин Делиган, Схадеба и Хором, Сапудзоли и Миссаром, Ларис Корсикао Пасуртес, Аргуакс, Сихо, Ганзрах, Паникис, Гамуцовис, Мцтела Басхватчер, экономист Эбиснац, Элице Тяхмеваром, Ларис Муклевадиан, период Эва, Гамуицу, Ажиот, Ажмада, Паникурма, Витаре, Бам, Эронули Банк, Эмбобсром, Миссис Айртешорис, Резерв, История, максимум зиада, могли тасети рхебеби маз, арашинебс, да асе шемдек, да асе шемдек. Маши ратом вир ахерхебс, эронули банки, хели суклеба тундац, ай асети спекуляциури гаупасуребисган дайцуас эронули валюта имитом ром. Реалурат ротесац схватесхва арти кмедебис хол, санкциебис, саертешорисо дахмаребис шезгудвис, савизо санкции без гамо, мартлац, объекторы мизязеби гачтеба эронули валютис гаупасуре бисе. Машин урмаги цалис хамевис гамо чена моуцевс эронул банкс да хели суплебас. Ратом верахерхебс хели суплеба, айам рахда спекуляция бисган дайцуас эронули валюта, ромелиц сакмод мерхеобит гамо ирчева хо. Хо, амис цдэлба рацайс, эрти ори инструменты шейцба кондес эсайс. Когда репинасы ребезгана котис зрда, рад на кого там саудинли мы туда хашем шиам цирес, а ям фонзе шиам цирес. Там я говорю интервенция бира, а ори интервенция зуга гана хорцела, я рунума бакма, эсо идзита ди методи, а ритац хисиера тука да мир обеб себуцян да реалуад, чо саубро тра эсо спекулации би мидис да, спекулации би мидис да, ам спекулации бши, вигаце би иге могебаса цигебен, маграм спекулации спони арунда шейкнос, кое кана шамда эко си спинасори мткомаро, ба спинасори базари, сэдац спек Спекуляции, шестьдесят и к небу да целковый субъект, за который сходим, а сам реально, кое-как наши сапина со сектора, то кану их лад, сапина со сектора реально от газ ор банкзе, ори плюс эт банкзе. Реально, таван.
ყველაფრის შესაძლებ გააქვს შესაძლებ ამ манипуляციების და ამ манипуляციების პროგნოზირების შესაძლებლობაც გავს. იმიტომ რომ ანუ რეალურად კურსი რომ დგება, კურსი როგორ დგება? გამოცდილი ეროვნული ბანკი კი არ ადგენს ოფიციალურ კურს, ეროვნული ბანკი ადგენს იმ კურს, რომელსაც ქმნიან ბაზარზე ფინანსური ინსტიტუტები. ხო, ანუ ეროვნული ბანკის, ანუ ბლუმბერგზე ეროვნული ბანკის და კომერციული ბანკების ვაჭრობის შედეგად, კომერციული ბანკების შედეგად, ვაჭრობის შედეგად ეს ბრაუბიჩი ანუ წარმოადგენთ 2 პლუს 1 ბანკი არის მონაწილე და შესაბამისად ესენი არიან ძირითადი ბაზრის მოთამაშე, ფინანსური ბაზრის მოთამაშეები და შესაბამისად ეს სურათიც გვაქვს და რეალურად რომ ეს მდგომარეობა არ კონდეს და მონოპოლია არ კონდეს საბანკო სექტორს, პირველ რიგში კაპიტალის ბაზარია განსავითარებელი და კაპიტალის ბაზარი გარუთარდება ეს ნიშნავს იმას რომ რაც დასაწყისში ვახსენეთ რომ ადამიანების ეკონომიკური თავისუფლება იზრდება და ეკონომიკური კეთილდღეობა იზრდება და ფინანსური მდგრადობა მომზადებული ხდებიან, ეგ ერთი კაპიტალის ბაზარზე და სხვა ფინანსებზე ხელმისაწვდომობის სხვა ალტერნატივები ჩდება გარდა ბანკიდან მიღებული სესხისა და ეგ ერთი და მეორე არის საბანკო სექტორში კონკურენცია ზრდა. საბანკო სექტორში კონკურენცია არ გვაქვს, იქაც მონოპოლია გვაქვს. ანუ მონოპოლიაში საფინანსო სექტორში მონოპოლიაში კიდევ მონოპოლია გვაქვს და ხა ნუ გამოვიდეთ და სპეკულაციები რატო ხდება? ნუ არ უნდა დავსვათ ეს შეკითხვა. ე არის შესაძლებლობა და ხდება კიდევაც. ეს შესაძლებლობები უნდა მოვსმოთ. ამ შესაძლებლობებს ამ სპეკულაციების უბრალოდ კაპიტალის ბაზრის განვითარება ქვს და მაგ შემთხვევაში ამ სპეკულაციებს უკვე ვეღარ შეძლებენ. კი ბატონო, ოფშორების კანონზეც მინდოდა მესაუბრა უფრო სწორედ იმ შედეგებზე, რაც ამ კანონის ძალაში შესვლა შეიძლება მოყვეს, მაგრამ ძალიან ცოტა დრო გრჩება და ბატონიკა, ანუ აი ამ საუბრიდან გამომდინარე, დღევანდელი გადაცემიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რთულია ხომ, როდესაც ლარის ზე საუბრობთ განსაკუთრებით ამ ვითარებაში, რაღაცა უფრო ზუსტი პროგნოზი გააკეთო, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მოსაზრება ნამდვილად გამოვიტანე დღევანდელი საუბრიდან, რომ თუ კი ვინმეს აქვს უცხოური ვალუტა, დღეს ნამდვილად არ არის ხელსაყრელი პერიოდი, როდესაც ეს ვალუტა უნდა გაყიდონ. რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე ესა და რაც თქვა ხა ბატონმა ირაკლი, ამას ვლაპარაკობ 2000 წლიდან. ნუ პირადად მე მაინც 24 წელია ფაქტიურად, ხო, არ დაადგა ოლიგოპოლიური საბანკო სისტემის დაშლას. როგორ შეიძლება, რომ იყოს ეს ეროვნული ბანკი, მეთვალყურე თუ მის რეგულაციაში შედიოდეს საბაზრო ფასიანი ქახალდების რეგულირება. ორი კონკურენტული ის. ხვდებით, ხო? ეს სპეციალთა, მითხო ხდება ეს სპეკულაცია, მითხო ვერ ვითარდებით, მითხო რეალური ეკონომიკა ვერ იზრდება, რო საბანკო სექტორი და მათი აფილირებული კომპანიების ხელშია თელი სერიოზული ბიზნესი. მე შემოგვიერთდა უკვე გადაცემის მიწურულს, მაგრამ მივცეთ შესაძლებლობა შემოგვიერთდეს ეთერში, მოგესალმებით, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ყველა ხალხისთვის ხარ. ეკონომიკა რო არ იყოს მარტო ციფრება, თითით რა ის სუ გადაცემები მიდის ციფრებად და არავინ არ იძახის იმას. აი მაგალითად, აი ამ მილიონებით, როცა სახელმწიფო არის მომაკვდავი ერების ქვეყნების ხუთეულში პირველ ადგილზე. გვაქვს დემოგრაფიული კატასტროფა. აი ის 100 მილიონი 200 300 რა შედეგს შეიტანს და რამდენად გაუმჯობესებს სიტუაციაზე. მოდით ცოტა ესეც მივაკეროთ ხოლმე, თორე გამოდით რაღაც მათემატიკური გადაცემა ციფრებით. აი ეს ფული რაში შეიძლება გამოიყენოს ადამიანმა სახელმწიფო მოსახლეობის კი თავისი ამომრჩევლის კეთილდღეობა თუ ისი ადვილი არის საშუალოდ ეს მილიონები. მე რა დიდი ამბავი, გინდა 3 ლარი დაგიკრიენ და გინდა 300 მილიონი, ხო? აი, იქნებ თქვენ თქვენმა სტუმრება, ეკონომიკაში მარტო ციფრებით ერკვევია? მარგი ქმედების კოეფიციენტი ამ ფულის კაი საქმეებში დახარჯვა რას მოგცემს? იქნებ ის მაინც გვითხრან, არა? კი ბატონო, მადლობა, მადლობა მსმენელს. არ ვიცი, შეგიძლიათ რამე უთხრათ? ეკონომიკა ციფრებია სწორედ და სწორედ ეს არის მთავარი ინდიკატორი, რის მიხედვითაც მიიღება გადაწყვეტილება. ციფრები არ არის შელამაზებული ციფრები, მაგალითად რა დაუშვათ საშუალო ხელფასზე 1100 ლარამდე აიყვანეს ზუსტად არ ახსოვს. ხო, როგორ ითვლიან? ითვლიან 10 წარმატებული კომპანიის თანამშრომლების ხელფასზე ყოფილ რაოდენობაზე ესია. სად არის 1800 ლარამდე საშუალო ხელფასზე ნუ გადაიეთ. ამ დამხავს არჯერ შელამაზებული ციფრები, ეს მალე ეს შელამაზებული ციფრები ზარ იქნება საჭირო ციფრები, საჭირო იყო აი როგორ ვითარდები და რაღაც დამატებითი ბენეფიტები მოქონა დასავლეთიდან და თუ ახლა იმას ებძვიან ამინდა პოლიტიკაში გადასვლა, მაშინ რაღაც კიდე დესები დაწერეთ, მაინც რა ვითარება. მადლობა ნიკა შენგელია, ირაკლი მაკალათია იყვნენ თემოდელი გადაცემის სტუმრები. მადლობა მსმენელებს. სულ ეს იყო ამ დროისთვის გადაცემა თქვენი დრო პალიტრას დაგიბრუნდებათ უკვე მომავალ სამშაბათს დროებით.